უხინალეკი შედეგად კალაპოტიდან გადმოსულმა მდინარე ალაზან მაახმეტის მუნიციპალიტეტის ქვემო ალვანში 12 ოჯახს სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთები გაუნადგურა. გარდა ამისა დაიტბორა საცხოვრებელი სახლებიც. ადგილზე ზარალის დამთვლელი კომისია უკვე მუშაობს. წინდა ძალიან და საღამოხანს მოულოდნელად წყალი შემოვარდა შიგნით. ესე იგი იმიდან საძირკვლიდან შემოვიდა. Teli gami gavatenit da ravici albat ert khut tonam de tsal gavitanit martoema. Lianat nakotebi shegidzliat nakhod ro goria sashineli. Absolutura dareperi agar ari. Pamidori amosuli iqo, lobio iqo, uke tsigo khonda chadguli da absolutura dareperi agar darcha. Zlieri tsqalidobis shedegad adib da mdinare Elazani, aseve mdinare Ilto, am adibis shedegad tsqali sheuvardat ojaghebs kvemo alvan shevardneli და ახლოვებით 12 ოჯახში წალი მიყენებულია ზარალი შექმნილია დამთვლელი ზარალის დამთვლელი კომისია რომელიც მუშაობს ითვლის ზარალს და მუნიციპალიტეტის გამგეობა ყველანაირად დაეხმარება ამ ადამიანებს მოსახლეობას უკმაყოფილებას არავის არ დატოვებს სახელმწიფო წვიმა მუნიციპალიტეტის სოფლები შახვეტილა და დუისიც მნიშვნელოვნად დააზარალა უხმანალეკმა ილტოს ხეობის ადიდება გამოიწვია რის გამოც მოსახლეობამ საძოვარზე გაშვებული პირუტყვის გადმოყვანა ვერ მოახერხა და მეორე ნაპირზე დარჩა ხოცა შინაური ფრინველი ადგილზე მობილიზებული სამაშველო სამსახურის ბრიგადებს სამუშაოების შესრულებაში ხელი წვიმამ შეუშალა. წყალი რო უცბად მოვარდა აგი შუა გულში როგორც ცოტა თხელი იყო 1-12 ძროხისის მოვასწარით რომ გამოვიყვანეთ და მე რუადით და ეს უკვე რომ გადმოვედით ტალღამ დაგვარტყა და წამაქცია მე სუსველი ვიყავი არ გამინებებია საქონლის თვითავი ხანქვევი თვიყურებოდი ნახევარი იქ იყო და ეს დანარჩენი აქ იყო ბანკის სიცხეობის სოფელ დუიში რამდენიმე ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგულებიც დაიტბორა ადიდებულმა მდინარე ალაზანმა დამცავი გაბიონები დაანგრია ნალექის გაგრძელების შემთხვევაში ახმეტის მოსახლეობას დატბორვის საფრთხე ემუქრებოდა სტიქიის ზონაში ჩავიდა კახეთის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი ადიდებული არის მდინარე ინფრასტრუქტურას განსაკუთრებული ზიანი არ მიყენებია მხოლოდ ამხოლოდ ზიანი არის იმ კუთხით რომ სოფლის საქონელი არის მდინარის გადაღმა დარჩენილი ფიქრობთ რომ ღამის განმავლობაში გამომდინარე იქიდან რომ წვიმა აღარ მოდის დაიკლებს წყლის ნაკადი და მოხდება უზრუნველყოფა აი ამ საქონლის გადმოყვანის. მობილიზებულია როგორც გითხარით სრულად ტექნიკა, შესაბამისი სამსახურები და ვფიქრობთ რომ ამ წყალდიდობას ღირსეულად გაუმკლავდებით. ამ დროისათვის სტიქიისგან მიყენებული ზარალის ოდენობა უცნობია. როგორც ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, ადგილობრივი ხელისუფლება დაზარალებულ მოსახლეობას შესაბამის დახმარებას აუცილებლად გაუწევს.